ყოველ ინტერესებშია დაინახოთ რომ ის კანონი რომელიც თქვენ მიიღეთ და რომლის საფუძველზე ხდება ამ არეულობების ინსპირირება, ეგრეთ წოდებული ანტიდისკრიმინაციული კანონი, ის არ არის ორგანული იმ რეალობისთვის, იმ კულტურისთვის, იმ ტრადიციისთვის, რომელშიც ჩვენ ვართ გაზრდილები საუკუნეების მანძილზე. ამიტომ არ გინდათ შარი, არ გინდათ ყირაობა, არ გინდათ ეს ამდენი პროვოკაციები და აღშფოთებული საზოგადოება, კეთილი ინებოთ და დააუქმეთ ეს კანონი. Ну, ის რაც გააკეთა გუშინ პრაიდმა, არ შეიძლება განვიხილოთ იზოლირებულად. პატრიცებული გაბუნია გმირობასთან ერთად ეს შეიძლება განვიხილოთ როგორც მიზანმიმართული ნაბიჯები საქართველოს სახელმწიფოებრივი ჩამოსაშლელად და მაქსიმალურად ხალხის და საერთოდ ქვეყნის არევის. აი ეს ნათლად ჩანდა და ეს უნდა განვიხილოთ რა თქმა უნდა ჩვენ 20 ივნისის მოვლენების კონტექსტშიც ასევე. შესაბამისად გუშინდელი გამოსვლა იყო პროვოკაცია, რომელსაც გამოიწვია უზარმაზარი აღშფოთება საზოგადოებაში და ჩვენ გავაკეთეთ ის, რასაც ვამბობდით, ჩვენ გავაკეთეთ განცხადება, რომ არ დაუშვებთ ამას და არც დაუშვებთ. ჩვენ ვართ საკოფლაში, რომ არ დაუშვათ ქვეყანაში ეს გეი აღმოჩნდეს. რა თქმა უნდა, როცა სასულე პირი საუბრობს ის წარმოადგენს ეკლესიას, რა თქმა უნდა, ეკლესია არასდროს არავეზე არ ზალადობს. ის ყოველთვის შვიდად თავის სათქმეს და გასაკეთებელს აკეთებს და მე მგონი უბრალოდ უხერხულია და სირცხვილია ჩვენგან თქმა იმის, რომ ჩვენ ვებიჟნები ზალადობს. რა თქმა უნდა, ის ასეა. დგომით, ლოცვით, პარაკლისებით და მშვიდობიანობით.